Ну, сули, я сигналю, да? იყო საკმაოდ ძლიერი და დაკომლიანება იყო ძლიერი რამაც ბუნებრივია თავის სირთულეების შექმნა ხანძრის ჩაქრობის დროს, თუმცა ძალიან მალე და მყისიერად იმოქმედა სამაშველო სამსახურმა. ამ დროისთვის ხანძარი სრულიად არის ლიკვიდირებული, საბედნიეროდ არ არის სხვერპლი, ასდაშავებულები არ არიან. დანარჩენ ბუნებრივია გამოძიება დაადგენს, ეს იქნება თქვა ძარალის დათვლა თუ ეს იქნება ხანძრის გამომწვევი მიზეზები. აპერწკლი წაიგიდა, ცეცხლი ერთად სახიდან გადმოვარდა აპერწკალი, როგორც ესე ვიცი და ბუბკებს წაიგიდა ცეცხლი. Стилови чагуек процесма ძალიან დიდი იყო მოდებული უკვე და აღარ მოახერხეთ ცეცხლი ჩაქრობა და დავრეკეთ სახანძროში. სახანძრო მოვიდა უკვე ნახევარი ცეხი დამწვარი იყო. ერთი 20 კაცამდე ვიყავით. აა დაზარალებული არავინ არ არის.